მოგესალმებით ძვირფასო, სულიერო მეგობარო. გთხოვ მოეწყო კომფორტულად, ღრმად ჩაისუნთქე სინათლე. ამოისუნთქე და გაუშვი ყველაფერი, რაც გაწუხებს და არ გჭირდება. ეს დრო შენთვისაა. ეს დრო შენს სულთან დაბრუნებისთვისაა. დღეს ერთად შევეხებით სიყვარულის კოდს, იმ უმაღლეს ენერგიას, რომელიც ყველაფერს აერთიანებს და გაბრუნებს იქ, სადაც შენი ნამდვილი სახლია, ანუ სინათლეში. სიყვარული ეს უბრალოდ გრძნობა არ არის. სიყვარული არის კოდი, ენერგეტიკული ვიბრაცია, რომლითაც სამყარომ შექმნა ყოველი ატომი, ყოველი პლანეტა, ყოველი სული და მათ შორის შენც. როცა სამყაროს უყურებ ჩვეულებრივი თვალით, მხოლოდ ფორმებს ხედავ. მაგრამ როცა სიყვარულის კოდით უყურებ, ხედავ ენერგიას, რომელსაც საერთო ფესვი აქვს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ხედავ ერთიანობას მთელ სამყაროსთან. სიყვარულის კოდი არის უხილავი ძაფი, რომელიც გაკავშირებს ყველაფერთან. შენს გულს აერთიანებს სამყაროს გულისცემასთან. შენს სულიერ გზას კოსმიურ განზრახვასთან. შენს არსებობას კი უზენაეს წყაროსთან, ანუ ღმერთთან. და როცა ამ კოდს გახსნი, იწყება ყველაზე წმინდა მოგზაურობა. გახსენება იმისა, თუ ვინ ხარ სინამდვილეში. ყოველთვის გახსოვდეს, ვინ ხარ სინამდვილეში. შენ არ ხარ უბრალოდ სხეული. შენ არ ხარ მხოლოდ გამოცდილებები, არც ტკივილი და არც სიხარული. შენ ხარ სულიერი ცნობიერება, რომელსაც შეუძლია შექმნა, განკურნება, სიყვარული. შენ ხარ ენერგია, რომელიც არასოდეს ქრება. შენ ხარ ნაწილაკი უზენაესი სიყვარულისა, რომელიც ოდესღაც გამოეყო უსასრულობას, რათა საკუთარი თავი სხვადასხვა ფორმებში და განზომილებებში შეეცნო. შენს გულში არსებობს კოდი, რომელიც მოიცავს მთელ კოსმოსს. როცა მის სიღრმეში ეშვები და საკუთარ შინაგან სიჩუმეს უსმენ, ამ კოდს აღვიძებ შენში. ეს არის ხმა, რომელიც ეუბნება შენს სულს. შენ ხარ სინათლე, შენ ხარ ღვთაებრივი ქმნილება, შენ ხარ მარადიული სიყვარული. ამის მერე გიჩნდება ერთიანობის განცდა ყველასთან და ყველაფერთან. როდესაც სიყვარულის კოდი იღვიძებს შენში, იწყებ სამყაროს სხვაგვარად დანახვას. ხეს აღარ უყურებ როგორც ობიექტს, გრძნობ მას როგორც ცოცხალ არსებას. ადამიანებს აღარ აღიქვამ მხოლოდ სხეულებად, ისინი შენ ხარ და ხედავ მათ სულიერ გზას. საკუთარ ტკივილსაც ისე უყურებ, როგორც გზამკვლევს, რომელიც გაბრუნებს შინაგან ჭეშმარიტებაში. ერთიანობის გრძნობა ნიშნავს, მე და სამყარო ერთი მთლიანობა ვართ, ის ჩემშია და მე მასში. ეს არის შინაგანი სიმშვიდე, როდესაც აცნობიერებ, რომ არ ხარ მარტო. ყველაფერი, რაც გაწუხებს, სამყარო გიძღვნის როგორც გაკვეთილს. ყველაფერი, რაც გიხარია, ესეც სამყაროს სიყვარულის გამოხატულებაა.
როდესაც სიყვარულის კოდს აკავშირებ საკუთარ არსებასთან, ხვდები, რომ არავის არ უნდა დაუმტკიცო საკუთარი ღირსება, სიმართლე, სიყვარული და ღირებულება. არც არავისგან ელოდო სიყვარულს. არავისთან იყო შეჯიბრში და კონკურენციაში, რადგან შენ უკვე ხარ სრულყოფილი ღვთაებრივი სიყვარული. შენ უკვე ხარ ერთიანი მთელ სამყაროსთან. ეს შინაგანი აღდგომაა, დაბრუნება საკუთარ სინამდვილეში და ამ მოგზაურობაში ერთ მომენტს აუცილებლად იგრძნობ. ეს არის ის წამი, როცა ხვდები, შენი ძალა ყოველთვის შენში იყო. შენი სინათლე არასდროს ჩამქრალა. შენი სული არასდროს დაკარგულა და შენ იწყებ გახსენებას იმისა, რაც ყოველთვის იცოდი, რომ შენ ხარ სრულყოფილი სითბო, სუფთა სინათლე და უსასრულო სიყვარული. როცა ეს კოდი იღვიძებს, იწყება ჭვრეტა, სადაც ყოველი დღე ხდება მადლიერების რიტუალი. შენ სწავლობ სამყაროს ენას, სინქრონულ ნიშნებს, ინტუიციას და შინაგან ხმას. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შენ იწყებ საკუთარი თავის სიყვარულს არა როგორც არჩევანს, არამედ როგორც სულის ბუნებრივ მდგომარეობას, რადგან ის შენშია და თავად შენ ხარ სიყვარული. ახლა ნაზად დაუბრუნდი შენს სხეულს, ღრმად ჩაისუნთქე და იგრძენი, როგორ დაიმუხტა შენი გული სინათლით, სითბოთი და კოსმიური სიცოცხლით. გახსოვდეს, სიყვარულის კოდი მუდამ შენშია. სულიერი ერთიანობა შენი ბუნებრივი მდგომარეობაა და ყოველ ჯერზე, როცა დაიკარგები გონების ხმაურში, უბრალოდ შეჩერდი და ჰკითხე საკუთარ გულს, ვინ ვარ სინამდვილეში? და შენი სული ყოველთვის გეტყვის პასუხს. შენ ხარ ჩაუქრობელი სინათლე, შენ ხარ მარადიული სიყვარული და შენ ხარ მთელი სამყარო. მადლობა ძვირფასო, რომ იყავი ამ ღვთაებრივ ენერგიაში ჩემთან ერთად. მადლობა, რომ არსებობ. მადლობა, რომ სამყაროს ნათელ კვალს ტოვებ ყველგან. ძვირფასო, გთხოვ გამოიწერე არხი, მოიწონე ვიდეო და გააზიარო. მოდით ერთად გავავრცელოთ სინათლე და სიყვარული ჩვენს ლამაზ პლანეტაზე და ყოველ დღე შევახსენოთ ერთმანეთს, თუ ვინ ვართ სინამდვილეში. გისურვებ უსაზღრო ბედნიერებას.